შვიდება მეგობრებო, დილამ შვიდობისა. დღეს მივიღე ესეთი შეტყობინება და მინდა ამ შეტყობინების ნიადაგზე ერთი რაღაც გაგიმხილოთ, იმიტომ რომ არა მხოლოდ ეს ადამიანი ფიქრობს ასე, არამედ ბევრი ფიქრობს ასე, მეგობრებო. Და ტექსტი იყო ესეთი, შემდეგი. Გრძელი ტექსტი იყო, ვეცდები მოკლედ თქვა. Ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ ღმერთში, როდესაც ვართ, ვიბრაციები არ არსებობს. Ეს ტყუილია. Იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ღმერთში ვართ, არსებობს მაღალი ვიბრაციები. Სიტყვა, პირველად როცა იყო სიტყვა, სწორედ ამ სიტყვის ვიბრაციის შედეგად შეიქმნა ყოველივე, მეგობრებო. Არ მოგატყუოთ ვინმემ, რომ ღმერთში ვიბრაციები არ არსებობს. Ვიბრაციები თუ ღმერთში არ არსებობს, მაშინ მკვდარია ის. Ყველა ცოცხალ არსებაში არსებობს ვიბრაციები. მეორე. 24 საათი ვმუშაობ და ისეთი დაღლილი ვარ, როცა მოვდივარ სახლში, ამ ანბანისთვის როც არ მრჩება. არ ვიცი, ქრისტე როგორს მიმიღებს, მაგრამ მე თუ ცოდვილი ვარ, მომიტევოს ქრისტემ, შეიძლება ვერც მოხდე იმ გადამრჩენ სიაში, გადასარჩენ ადამიანთა სიაში, შეიძლება მოხდე. Ai ასეთი ტექსტი იყო, ხო, მეგობრებო? Ერთი უნდა გითხრათ რა. Თქვენ თუ იფიქრებთ ასე, რომ თქვენ შეიძლება მოხდეთ, თუ ვერ მოხდეთ, მოხდეთ თუ ვერ მოხდეთ გადამრჩენ სიაში, მეგობრებო, მაშინ ვერ მოხდებით. Იმიტომ რომ თქვენ თუ არ იფიქრებთ, რომ მე უნდა მოხდე გადამრჩენ სიაში, ხო? მე ქრისტესთან მინდა, მაშინ გადარჩებით, თორე თქვენ თუ იფიქრეთ, მოხდები თუ არ მოხდები, არც ეგარ მაინტერესებს, მაშინ ვერ მოხდები. Იმიტომ რომ ვერ მოხდებით, რომ ერთი წუთი გეკითხა. Это. Его Emgelis kia is pingida alvici la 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 Midi, zadit ekhla. Meore is rom anbanis es shestsavlaze es ar aris ubralot iseti tema rom anbani ise ra unda shevistsavlot Ivan erti chotit. Aramet anbani megobrebo es anbani ritits shevistsavlit da rodesats aghvadgens chven im dasabamis sitqvebs kho es iqo khristes an khristes ena megobrebo khriste romelits enitas elaparakeboda gmerts ai es ena aris da chven tu khristes enaze ar sheguzlia laparaki mashin არც იფიქროთ იმაზე, რომ თქვენ მოხდებით გადამრჩენ სიაში, რა. Ანუ მე მინდა ესეთი რაღაც გითხრათ. 24 საათი რომ მუშაობთ, აი თქვა 24 საათი მუშაობთ, ისე დამძიმდა, აი სიტყვას ვიმეორებ ქალბატონისას. Ისე დამძიმდა, ჰაერითიც კი დამძიმდა. 24 საათი მუშაობდა, რომ მოვდივარ სახლში, ღმერთს ვევედრები, რომ მალე გამოგვიგზავნოს ძე. Ეს არასწორია, მეგობრებო, ასეთი მიმართება. 24 საათი მუშაობთ. Აბა დაუკვირდით რას ამბობთ. 24 საათი მუშაობთ, ხო? Რას ანუ ვის ემსახურებით ესე იგი 24 საათი მამონას ემსახურებით, ხო? Და კიდე ქრისტეს მოსვლას ითხოვთ. Მე არ გიბრაზდებით რა, მე მესმის თქვენი სიტუაცია, მეც ეგეთ სიტუაციაში ვიყავი ერთ დროს და რომ მივხვდი ამ მახეს, ამოვედი მე თავად მაგ სიტუაციიდან და მოგიყვებით თუ გინდათ როგორ ამოვედი და როგორ მივმართე მე ქრისტეს გზას. Მეც 24 საათი ვმუშაობდი. Მეც ის შიშები მქონდა რომ ვერ გადავიხდიდი თვიდან თვემდე ქირას. გერმანიაში ვიყავი, ვსწავლობდი, მარტო ვიყავი, არავინ არ მაფინანსებდა და სწორედ ამ შიშებიდან რომ გამოვედი და რომ ვთქვი რომ მე ქრისტე გამომიჩენს გზას, მე აღარ ვიმუშავებ მამონასთვის, მე ვიქნები ვალებში და მე ვიქნები ისე რომ არანაირი შემოსავლის წყარო არ მეგულება, მაგრამ მე მეგულება ერთი ქრისტეს გზა. Აი ეს არის ქრისტეს გზა, მეგობრებო, თქვენ მხოლოდ ამ შემთხვევაში შეგიძლიათ იხილოთ ქრისტე. ივანე ჩაიჩი, მიდი, ჩაიჩი. Რატო გაიხადე, ჩაიჩი?
და ეს არის ქრისტეს გზა, როდესაც შენ 24 საათი მამონას კი არ ემსახურები და სახში მოდიხარ და ტირი ხარ მერე რომ ქრისტე გამოჩდეს და ქრისტემ გიშველოს. ქრისტე არ გიშველეს, მეგობარო, შენ თუ შენ თავს არ უშველე. ქრისტე გეუბნება შენ უნდა გახდე ჩემნაირიო და შენ თუ ქრისტეს არ დახვდი ქრისტეს ნაირი, შენ 24 საათი მამონას მსახურებაში რო ხარ, ვერ გადაგარჩენს ქრისტე. Ver, ubralot ver gadagarchens, imito ro shen ver gaige ras ambobs Khriste. Khriste ambobs, rom orm batons ertat ver emsakhurebi da ra aris sva 24 saati ro pulistvis mushaob, tu ara mamonas msakhureba. Tken goniat rom ar aris es mamonas msakhureba, magra megobrebo, rodesats 24 saati mushaobt da tken itanjebit. Datanjul gomareobashi khart. Es aris mamonas msakhureba. Me ar vijakhi ro ar unda imushaot, unda imushaot, magra ara ise rom monis mpasat da ro tanjulobt da ro ise gamoimushaobt. Puls aramet rotsa mushaob una gikharodes. Tu shen mushaoba gikharia, tu shen es samushao rasats aketeb, sikharuls shemoitan shenshi mashin მამონას კი არ ემსახურები, მაშინ ქრისტეს ემსახურები. Და თუ კი შენ არ ტრანსფორმირდები შენს თავში, თუ კი შენ არ მიიღებ ამ გადაწყვეტილებას, რომ მე თავად ვიღებ გადაწყვეტილებას, რომ მამონას კი არ ემსახურო, ქრისტეს ემსახურო. Და შენ თუ არ დატოვებ დედას, მამას, შვილს, სამსახურს, ყველაფერს, რასაც გინდა იმას, ქრისტეს გამო ვერ შემოგიერთდე, ვერ შემომიერთდებიო მეო. გეუბნება ქრისტე და ამიტომ მე უნდა გაგიბრაზდეთ ახლა ასეთ ხალხს, რომელიც 24 საათი თან ტირის, რომ ქრისტე იხილოს და თან კიდე მამონას ემსახურება. ხალხო, გამოდით ამ გაორებიდან, გადაწყვიტეთ ერთი გზა, ქრისტეს გზა. Холод Христос гза гадагарчен да ის კი არ არ მაშინ კი არა როცა მოვა უკვე ქრისტე და მე როცა ქრისტე მოვა მაშინ უკვე გვიან იქნება შეცვლა რამის ხალხო როცა ქრისტე მოვა განკითხვა იქნება ხალხო კი არ გადაგარჩენს ქრისტე განგიკითხავს აბა რა გააკეთე და როგორი სიტუაცია დამახვედრე შენ თუ იქ დაახვედრე 24 საათიანი მამონას მსახურება ქრისტემ როგორ გიშველოს ვერ მოგახვედრებს შენ გადამჩენსიაში ვერა და ქრისტეს იმედზე ნუხართ ხალხო, ქრისტე რომ მოვა და მერე გადაგარჩენთ. თქვენ უნდა გითხრათ, დაგიბარათ ქრისტე. შენ გახდი ჩემნაირი. უნდა დამხვდე ჩემნაირი. უნდა იყო ქრისტესნაირი, უკვე გაწმენდილი, უკვე მოაზროვნე ისე რომ შენ მამონას აღარ ემსახურებოდე, შენ ორ მსახურს ერთად, ორ ბატონს ერთად აღარ ემსახურებოდე. Unda იყო ისეთი რომ მაღალ ვიბრაციული შენ იმ მაღალ ვიბრაციებით შეგიძლია განკურნოს სხვები ვიბრაციებით შედგება მთელი სამყარო და ღმერთიც აი ამ ამას გვთავაზობს რომ ვიბრაციები ავიმაღლოთ ქართული ანბანი რისთვის არის მნიშვნელოვანი გასაგებია რომ ძნელია იმ ადამიანებისთვის ქართული ანბანის გაგება, ქართული ანბანი ზეპირად არ უნდა ისწავლოთ ხალხო. ზეპირად სწავლა არაფერ შეარკარგებთ. ანუ თქვენ თუ ზეპირად ადგებით დაიწყებთ სწავლას ქართული ანბანის, ვერაფერი ვერ გაგიგიათ. თქვენ ზეპირად კი უნდა ისწავლოთ, უნდა შეიგრძ ქართული ანბანი არის ესეთი რაღაც, გესაუბრება, ხვდები? ყველა კითხვაზე პასუხს ქცევს. ის კი არა რომ რაღაცა ზეპირად ვისწავლე და მკვდარია. ქართული ანბანი არის ცოცხალი, ვიბრაციებშია, საუბრობს შენთან. რატო? აი ადექი, უბრალოდ ადექი, როგორც იმ ქალბატონმა გააკეთა რუსეთში. გადახადე ეს თევზი, რაც მე შემოგთავაზეთ. ჩემს გვერდზე ჩასკროლეთ, ან მითხარით გამომიგზავნეთ თევზი და გამოგიგზავნით მე ამ თევზს. გადახატეთ ეს თევზი და მე ამ თევზის მიხედვით სიტყვები შეადგინეთ და სიტყვებს რო შეადგენთ მეგობრებო მე მიხვდებით რომ ქართული ანბანი თურმე არის ცოცხალი რომ საუბრობს ქართული ანბანი როგორ შეიქმნა ყოველი სიტყვა ამას მიხვდებით აი ქალბატონი რუსეთიდან მეუბნება თურმეო ევამო კი არ ვაშლი კი არ ჭამაო ია ბლოკაო, ანუ ნახე დაბლოკაო, ის სიტყვები დაბლოკაო, რასაც ვიბრაციები ქონდაო, ხდებით? აი უკვე დააკავშირა ერთმანეთთან. რუსული, ქართული. ხდებით? აი ეს არის ქართული ანბანის გაცოცხლება თქვენში და არა ის რომ ზეპირად დაჯდეთ და ისწავლოთ გადაწერა და ისინ. არ არის, მე ზეპირად არ ვიცი ქართული ანბანი, არც დღემდე არ ვიცი ქართული ანბანი ზეპირად. შპარგალკა მიდევს და ისე ხელმძღვანე. რასაკეთებ იოანე? ისე ხელმძღვანე. Чайчи, Иоанна, чайчи.
ერთი წუთით მეგობრებო. ამოდით ჩაგეცო. ამიტომ, ამიტომ, ანუ კიდე იყო ესეთი ტექსტი, კიდე იყო ესეთი ტექსტი, რომ მე სხვას არ განვიკითხავ, სხვა არც ნუტილი ხარ იოანე, არ არის სატირალი ახლა რაც მოხდა. Da, როდესაც ჩვენ ქართულ ანბანს ზეპირად კი არ ვისწავლით, არამედ მიუხვდებით მის მნიშვნელობას რა, სად როგორ არის, ხო? იოანე ჩაიცი ეს, მოდი. მარიამ ჩააცი რა იოანეს ეს მაიკა. მაშინ გავიგებთ აზრს. Მე კი არ მინდა ხალხო რომ რაღაცა თავზე მოგახვიოთ, რა მე ვცდილობ რომ თქვენამდე მოვიტანო ის გამოცდილება რაც მე გავიარე და როგორც შემთან მოხდა. მე გეუბნება რომ ყველაზე სწორი გზა არის როდესაც, აი მაგალითად როგორ გამოვედი იმ მდგომარეობიდან რომ 24 საათი მუშაობდი მართლაც, 24 საათი არ მუშაობდი, მუშაობდი და მერე ვსწავლობდი. 24 საათი ვიყავი მე რაღაცის კეთებაში, რაშიც თქვათ მე ნახევრად მამონას ვემსახურებოდი და ნახევრად შემ თავს ვემსახურებოდი, ხო? ანუ ქრისტეს ვემსახურებოდი თუ რასაც კიდე ისე დაარქვით, ვსწავლობდი. Amit rasat mushaobdi mere stavlashi vixtidi an ik qopnashi vixtidi rom khirashi gadamekhada da ase shemde da ragatsia niadagze jamkhelobis tu momitsia rom amego valevi rodesats me sakartveloshi chamovedi gaviare terapia ra terapia gaviare itsit megobrebo ro imdenad daghleli da gadaghleli viqavi ro mteli sheuli mtkioda ხერხემალი მტკიოდა. საშინელ მდგომარეობაში ვიყავი, მაგრამ ღმერთმა გამომიჩინა გზა, რომ რაღაცა თითქოს აი ამის გამო მე ავიღე ვალი და გავიარე თერაპია, რომელმაც მიშველა, მეგობრებო. მე რო წავედი, გამაფრთხილა ამ ადამიანმა, რომ აღარ იმუშაო. აღარ იმუშაო, მაშინ მუშაობდი მიმტანად გერმანიაში. Da, სხვა რას ვიზავდი ახლა თუ არ ვიმუშავდი მიმტანად, ახლა იქ მე კარგი ისინიც ქონდა, რა ქვია, სამსახურებიც, უნივერსიტეტშიც მიმუშავია ტუტორად და პარლამენტშიც მიმუშავია ასისტენტად, მაგრამ ძირითადად შემოსავალი არის თუ გინდა რომ ვალები დაფარო, არის იქიდან რომ მიმტანად იმუშავო გერმანიაში, ესე არის, ახლა არავინ მოგეთქვათ რომ იქ სადღაცა ნაგავში ყრია ფული. არ მი ქუჩაში ყრია ფული. Და როდესაც მე წავედი და მაინც მუშაობდი, ესე გავაგზელე მუშაობა, ხო, ეს ვალები რო დამეფარა. თან ამ მდგომარეობაში ვიყავი, რომ ეს ქრისტე გავიცანი რა არის, რწმენაში შევედი და ვთქვი რა. მე ვხედავ, რომ აქ მამონა არის. როდესაც ადამიანებს იყენებენ, ანუ როდესაც შენ გიყენებენ, ეს უკვე მამონას მსახურებაა. Და შენ თუ ამას აცნობიერებ, რომ შენ გიყენებენ, მაშინ შენ ან უნდა თქვა უარი, ან უნდა გააგრძელო ისე მსახურება ცნობიერად. შენ თუ ცნობიერად გააგრძელებ მამონას მსახურებას, შენ ქრისტეს უარყოფ. სხვა გზა არ არის, მეგობრებო. შენ თუ მაინც ცნობიერი გააქვს ის, რომ მამონას ემსახურები და თან ქრისტე გინდა, არ გამოვა ეგრე რა. ხო და ერთ დღესაც ავდექი და ისე მოვახერხე, რომ არ გამოვაყენებინე თავი და აგეთ წარვუყენე პრეტენზიები, რომ მე ამას, ამას და ამას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ არ შედის ჩემ კომპეტენციაში, არ შედის ჩემს მოთხოვნილებებში, ხო? ანუ ხელშეკრულების მოთხოვნილებებში. ხო და ამ სისტემამ მე ვეღარ ამიტანა და გამომაგდო თვითონ. Da, იცით რა ბედნიერი ვიყავი, რომ თვითონ გამომაგდო და არა მე თვითონ წამოვედი, იმიტომ რომ სიტუაცია შევქმენი ისეთი, რომ თუ გაწყობ შენ ქრისტეს მსახურება, ხო? მაშინ მე ვიმსახურებ შენთან, მაგრამ შენ თუ არ გაწყობს ქრისტეს მსახურება, მაშინ მე გამომაგდებ თავად. Და აიშია ეს გზა იმ სამსახურმაც, რომ არ უნდა ქრისტეს მსახურება არც მას და არც მე მასთან მუშაობა. ამიტომ ეხლავე მადონა წავიკითხავ შენ კომენტარსაც. ამიტომ მეგობრებო, მე რომ გამოვედი იმ მდგომარეობიდან, მე გამოჩნდა გზა, როგორი გზა? საუკეთესო გზა.
არ მეშინოდა იმის რომ ამ ვალებს ვინ გადამიხდის. Არ მეშინოდა, იმიტომ რომ მე ვიცოდი და დარწმუნებული ვიყავი რომ ქრისტე არსებობს და ქრისტე მიშველის. Იმიტომ რომ მე ქრისტეს არჩევანის გამო გადავდგი ეს ნაბიჯი და უარი ვთქვი მამონაზე, მამონას სახურებაზე. უამრავი ქალი წასულია საზღვარგარეთ იმის იმედით რომ სახლს ააშენებს იმ ფულებით შამავა. Კიდაც გითხრათ ერთი რა. Აი აქ ჩვენ სოფელში სახლი აშენა ქალმა, იყო წასული საზღვარგარეთ, აშენა და მისი ბიჭი ზაქ იყო. Ეს ბიჭი დაიჭირეს ციხეში და ეს სახლი სუნთლიანად დაიწვა. მთელი ის ნაშრომი რაც ამ ქალმა ამ სახლში ჩადო დაიწვა. Ეს პირდაპირ მესეჯია ჩვენთვის და ემიგრანტებისთვის, რომ არ ღირს ეგ ფული არაფრად, იმიტომ რომ მამონას მსახურებით ფული, გამომუშავებული ფული არ შეგერგება, არა. ვერ შეირგებ. იმიტომ რომ ეგ არის ერთგვარი ხიბლი, ერთგვარი მომხვეჭელობის ცოდვა, რომ შენ გინდა მეტი გამოიმუშაო, გინდა და ამასობაში კარგავ შენს შვილებთან ყოფნის დროს. აღარ იცი როგორ იზრდებიან შენი შვილები, არ იცი შენ სამშობლოში რა ხდება, არ იცი ის რა მდგომარეობაა და ამიტომ მეგობრებო გაორებაში კი არა გახუთებაში ხართ, იმიტომ რომ თან უცხოეთში გინდა, თან საქართველოში ჩამოდიხართ, ფეხს ვეღარ იკიდებთ, იმიტომ რომ აქ სულ სხვა სიტუაციაა. Აქ მე რო ჩამოვედი 14 წლის მერე, იმედენად გული შემიწუხდა და შემეხუთა გული რომ გაქცევაზე ვიყავი, მაგრამ აი ვიღაცეები რო იძახიან, ჯენ გერმანელ ქმარს მიხედეო, ხო? აი იმ გერმანელმა ქმარმა დამაკავა სწორედ საქართველოში რო იწოდეთ და უმადლოდეთ იმ გერმანელ ქმარს ჩემს აქ საქართველოში ყოფნას. ქართველის საქართველოში ყოფნას. იმას კი არ უმადლოდეთ იმას, რა ქვია, პატრიარქს და რა ქვია მაგას სახელმწიფოს. ჩემ ქმარს უმადლოდეთ ქართველის საქართველოში ყოფნას რა და ქართული იცის ჩემმა ქმარმა და ქართულ ანბანსაც ვასწავლით უსაჭიროა. Და იცით რა არის? აი გეტყვით რა. ადამიანი რომელსაც არ სურს სწავლა, ის აუცილებლად მოძებნის რაღაცა მიზეს, რომ გაჭირვება მაქვს, დრო არ მაქვს, ის არ მაქვს, ეს არ მაქვს. ყველაფერი მიზეზი მოძებნეს ხალხმა ქრისტეს რო ჯარზე აკრავდნენ. პეტრე მაგალითად ის მოძებნა რომ მე შემეშინდაო. ანუ მიზეზი იყო შემეშინდაო რა. და სანამ მამალმა სამჯერ იყვირა გათენებამდე, პეტრემ უკვე სამჯერ მოიტყვა რომ მე ამ კაცს არ ვიცნობო. და პეტერსბურგში რომ აი ის დაგიყენეს მერე პაპსის დიდი ეკლესია იმას ეთაყვანებით. ანუ პეტრეს ეკლესიას ეთაყვანებით ხალხო და არა ქრისტეს ეკლესიას რო იცოდეთ რა. აი ჩვენი პატრიარქი ხო, პატრია ილია. პატრიარქი არ არის ეგ, მაგრამ ილია რომ აი ეს ჩაფსკვნილია ამ პაპსთან, წარმოიდგინეთ რომ პეტრეს გადახვეული არის ისა იუდა. იმიტომ რომ სხვა გზა არ არსებობს მეგობრებო რა. შენ თუ პეტრეს ეკლესიას ეთაყვანები, შენ ქრისტეს ეკლესიას ვერ ეთაყვანები. პეტრემ სამჯერ უარყო ქრისტე ღმერთი და ვერ გაიგო ვინ იყო ქრისტე ღმერთი. ვერ გაიგო ხალხო, ვერა. თორე ღმერთი რო გაგეგო ვინ არის, შენ უარყოფდი მას? ხო, ერთი კი არ უარყოფდი, იცი რას იზავდი? მიაკვდებოდი იმათ, შეაკვდებოდი ზედ შენს ჯვარზე ახვიდოდი. არ ვერ გაუგიათ მის მოწაფეებს ქრისტეს ცხოვრებაში. ვერც ერთმა ვერ გაიგო ქრისტე ვინ არის, იოანეს და იმ მანდილოსნების გარდა, ვინც თან გაყვა ჯვარცმამდე. მანდილოსნები ახლა რას გააღწევდნენ, იქ ხმალს ხო არ იძრობდნენ და შეაკვდებოდნენ, მაგრამ ბოლომდე ხო გაყვნენ არა? და ესენი რას აკეთებდნენ? ადგნენ და ყველა აქეთ მიმოიფატნენ იმის შიშით, რომ იმას აკრავენ ჯვარზე და ჩვენ რას გვიზავენო აზრზე ხართ ხალხო? რა მოწაფეები ყავდა ქრისტეს, მაგრამ მაინც ქრისტეს მოწაფეები იყვნენ. მე რა უფლება მაქვს რო ვთქვა, რომ არ იყვნენ კარგი მოწაფეები? როგორებიც იყვნენ, ისეთი აირჩია ქრისტემ. ასევე იუდა აირჩია ხალხო. თქვენ რომ ამ იუდას მიდექით და ლანძღავთ და რა ვიცი რაღაცებს გაატარეთ იმაში, რა ქვია.
არ შეიძლება ხალხო იუდა უნდა აღიაროთ როგორც ქრისტეს მოწაფეთ რა როგორიც იყო ისეთი აირჩია ქრისტემ რა გინდათ თქვენ რატო ეკამათებით ქრისტეს გამაგებინეთ რა დაწყებული რომის პაპიდან თუ ნებისმიერი ქრისტიანი რომელიც იუდას მიდგა და შედგა და ესე გაყიდა და როგორ გაყიდა ბიჭო ეგეთი აირჩია ეგეთი მოწაფე აირჩია და ეგ დავალება უნდა შეესრულებინა ქრისტეს თქვენ რა გინდათ ქრისტეზე მაგრები ხართ რომ იუდას განიკითხავთ Cristem tkoa tavisi satkveli. Vins gamtsemso, vai imaso, magramo, vins is ganikitkhoso. Jojoxetis tsetskhshi chavardebao tu ragatsa esetia knatkvami da. Ar gindat ra am iudaze tsudis laparaki, rato laparako tsuts khalko. Is iseti khu airchia iuda. Me ro ekhla avirchio ramden 12 shvili gavachino da erti agmashis tsudi, kho? Ra mteli kveqana unda shesdges am ert tsuts. Ჩემი შვილია, ხო ის? ისევე იმის შვილია, ქრისტეს შვილია, ის გამყიდველი და გამცემი შვილია, მაგრამ მაინც მისი შვილია. მაინც მისი მოწაფია, ხვდებით? აბა ეხლა ქრისტემ გააკეთა თურმე შეცდა ქრისტე რომ აირჩია ესეთი მოწაფის. მათ დავალება შეასრულებინა. თავისი დავალება შეასრულებინა და თქვენ კიდე ადექით და იმას შვებით, რა ქვია. იუდას განიკითხავთ, რა? ამაზე დასაფიქრებელია მთელი საეკლესიო პირები, იმიტომ რომ იუდა არ უნდა ამოეღოთ ქრისტეს მოწაფეობიდან. ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული და დამნაშავე არის ყველა ის სასულიერო პირი, რომელმაც იუდა ამოიღო ქრისტეს მოწაფეობიდან. გეუბნებით რა, მერე რა რომ ქრისტე გასცა, უნდა შესრულებულიყო ეს დავალება მაგის დედავადილე. რა ვერ გაიგეთ, ბიჭო, რა ხართ ესეთი ბნელები გამაგებინეთ რა. Iudas unda შეესრულებინა თავისი დავალება, იუდას როარ შეესრულებინა თავისი დავალება, არაფერი არ მოხდებოდა, ვერაფერს ვერ გავიგებდით. ამ დედამიწაზე ვერ შეეწირებოდა ქრისტე ამ კაცობრიობას, ვერ და უნდა შეწირულიყო, დაწერილი იყო და ესე უნდა მომხდარიყო. Amitom adga da utkhra Iudas adeki da gaaketi sheni sakmeo da gaaketa Iudam tavi sakme iman inana arinana ghmertma itsis es ghmertis sakmea she ras ganikitkhav Iudas gamagebine ra მე-12 მოწაფეთ უნდა აღდგეს ისევ იუდა, თორე სხვა მხრივ შენ არ მიგიღებს ქრისტე, გელოდება რომ აღიარო იუდა, როგორც მოწაფე, გელოდება და შენ ვერ ხოდები, ძალიან უწმინდესებო და უნეტარესებო იქ რო ხართ ეკლესიაში, ვერ ხვდებით მაგდენს? რა უწმინდესები და უნეტარესები ხარ, მაშინ შენს მამათმავალი რო ხარ, პატრიარქო, აღდგეთ და ჩაქქოლოთ. Რა შენ არ ყიდი ქრისტეს, როცა მამათ მავლობ და პედოფილობ, არ ყიდი შენ ქრისტეს? მამონას მსახურება კიდე სხვა არის რა. იუდა ემსახურებოდა მამონას. იუდა იყო მამონას მსახური და მამონას ეს იყო მისი დაცემული მხარე, რომ იუდას არ შეეძლო მამონას მსახურებაში ყოფნის გარეშე. მას ჰქონდა ჩაბარებული ასევე ფული და ძალიან ძნელია, როცა ფული გაქვს ჩაბარებული, არ ემსახურო მამონას. ქრისტემ თავად ჩააბარა მას ეს მამონას მსახურება, ხვდებით? და აი ხო თქვენ რო ადგებით და მოდიხართ და მე 24 საათი მუშაობ და ქრისტეს ნახვა მინდა იძახით, ვერი ხილავთ ქრისტეს, იცით რატო ვერი ხილავთ ქრისტეს? შენ ისევ მამონას მსახურებაში ხარ, შენ ისევ მამონას გინდა გაყვედა, შენ კიდე ფიქრობ იმას, რომ ქრისტე შენ გადაგარჩენ, ქრისტემ კი არ უნდა გადაგარჩინოს ხალხო. შენ გეუბნება ქრისტე, შენი თავი შენ უნდა გადაარჩინო. მე წავედიო და დაგიბარეთ ის რაც დაგიბარეთო და შენ რაც დაგიბარა ქრისტემ, რომ ქრისტესნაირი გახდე, აკეთებ მაგას. Როგორ აკეთებ მაგას, როცა ქრისტე არ მუშაობდა 24 საათი ფულის შემოსავალზე? მას მოსდიოდა უბრალოდ ისე ფული. იცით რატო? ის მამის იმედზე იყო და მაგით. შენ არ ხარ მამის იმედზე. შენ ხარ იმის იმედზე, რომ მე უნდა ვიმუშაო, თუ არ ვიმუშავებ, ფული არ მიქნება, ვერ გადავიხდი, ბავშვებს საჭმელს ვერ ვაჭრე და ასე შემდეგ. დარჩი. დარჩი. სულ 0-ზე უნდა დარჩე.
აი მაგ შენ თუ ქრისტეს ნახვა გინდა, ეხა ყველას კი არ უნდა ქრისტეს ნახვა, ვისაც უნდა რა იმას ვერ. Შენ თუ ქრისტეს ნახვა გინდა, უნდა მიხვიდე იმ მდგომარეობამდე, რომ ნულზე დარჩე. შეიძლება ნულზე კი არა, მინუსებში დარჩე, მაგრამ უნდა გქონდეს მაგის შესაძლებლობა და უნარი, რომ იფიქრო, რომ ქრისტე ჩემთან არის და ქრისტე დამიცავს. ბავშვებო, ნუ დაპყრობით თან, რომ ძალიან გავბრაზდები ეხლა რა. თქვენ გააქვთ ადგილი, ითამაშეთ თქვენი საბავი ბავშვების ოთახი. Ხო, მაშინ დაიჭირე ის იოანე და იქ ეთამაშე, მიდი. Da, magas vambob, ra, ganxilvis sakitkhadats ar aghirses, es rom rogor shen Judas itsav, shen isakha ra kvia, moitsa ras ezakhian magas Judas tu itsav, ese igi shen satanis msakhuri khan. Bicho, vin aris satanis msakhuri ra? Kristi aris satanis msakhuri? Kriste ese igi ra khan Juda aichia satanis msakhuri iqo? ეხლა მაგას როგორ ახსნიან? ქრისტემ რო აიჩიაო, იმიტომ დაგვანახაო ჩვენ რომ გაყიდიდაო. რა, ქრისტემ არ იცოდა რომ იუდა გაყიდიდა? ანუ არ იცოდა თურმე ქრისტემ, ხო? ძალიან უაზროთ აზროვნებთ, ვინც იუდას განეკითხავთ რა. მთელი სრულიად საქართველოს ეკლესიას ვეუბნები რა, რომ იუდას შეხედეთ თვალებში. შეხედეთ იუდას თვალებში და ქრისტეს არჩევანი დაინახეთ და ქრისტემ რა გააკეთა? პატივი ეცით იმას და თქვენ ხუშტურებზე ნუ დაკავთ ეს საეკლესიო ისინი წესები და დოგმები რა. ქრისტეს მოუსმინეთ. ქრისტეს თავზე არედო ეს ოქროს ქუდები და არე ჰქონდა ეს ჯვრები ჩამოკონწიალებული ხალხო, ხის ჯვარი ზიდა ბოლომდე და ზედ გაეკრა. რა ოქროს ჯვარები ჩამოგიკონწიალებია და რა ღვთისმშობლის ხატები ჩამოგიკონწიალებია, გამაგებინეთ რა. ქრისტე ვერ ჩამოიკიდებდა დედამისის ჯვარს, დედამისის სურათს, გამაგ თუ მაშინ არ იცოდნენ ხატვა და მოქარგვა. ვერ ჩამოიკიდებდა რომ ეჩვენებინა ჩვენთვის, რომ აი, ღვთისმშობლის ხატი ატარეთ ხალხო. არასწორები ხართ რა. გამოფხიზლდით ხალხო, გამოფხიზლდით. გაიგეთ რა არის, უბრალო ებაში რომ არის ღმერთი, ის გაიგეთ რა და არა იმ ოქროებში და ვერცხლებში და იქ რაღაცა ტიტული მიეწება. რა თქონდა ქრისტეს ტიტულები და შენ უფრო აღმატებული ხარ და შენ დაღმატებული და ის უწმინდესია და ეს მონაზონია. სად იყო ე ქრისტესთან გამაგებინეთ ხალხო რა? აუ რა არის, რა სიბნელია ესეთი? თუ ეკლესიაში სიბნელი არის, ერში როგორ უნდა მოვიკითხოთ სინათლე, გამაგებინე? თუ ეკლესია ვერ გაიგო ქრისტეს სიტყვა და ქრისტეს ცხოვრებიდან ვერაფერი ისწავლა, ერს როგორ უნდა მოვკითხოთ? ეპისკოპოსებო, ვღლდებოდა ყველა თქვენ გესაუბრებით, თუნდაც შენ უწმინდესი და უნეტარესი რო დაარქვი შენ თავს, თვითმარქვია ილია. უწმინდესი და უნეტარესი ქრისტეს ტიტულია. რატო წაართვი ეს ტიტული ქრისტეს? რად გინდა შენ ეგ ტიტული გამაგებინე? გინდა რომ ქრისტე იყო? თუ გინდა რომ ქრისტე იყო, მაშინ აკეთე ქრისტეს საქმეები, მაგის დედავატირი. რატო ხარ შეკეტილი მაგერ კოშკში და რატო გეშინია ხალხმა გნახოს? იმიტომ გეშინია რომ ბევრი ტრაციანი საქმე გაქვს ჩადენილი და გეშინია რომ თავში არ ჩაგარტყან და არ მოკკლან. შიშარა ხარ თან ამასთან დაკავშირებით რა. და კიდე გინდა რომ უწმინდესი და უნეტარესი გერქვას, ხო? თქვენ კიდე ვინც უწმინდეს და უნეტარეს უწოდებთ ილიას, თქვენ ვაფშე გაგნებაში ვერ ახართ. სამსახური მოგცათ, ხო? დაგაკავათ, სამსახური მოგცათ, ჯიპები დაგირიგათ, ეგ გასაგებია. უშიშროებას ემსახურება, გასაგებია და ამიტომაც ახლა სხვა გზა არ აქვს. უწოდებთ იმას, რასაც გეტყვიან, აბა სხვანაირად. თქვენ ამის ტრაკი ვინ მოგცათ, რომ ამოიღოთ რაღაცა უწინს უსამართლობის წინააღმდეგ ხმა? ვინ მოგცათ? თქვენ გირჩევნეთ ჯიპებით იაროთ, მაგარი ჯიპებით ხელებში გეჭიროთ აიფონი. ჩაკმეჩილი ვაშლები, რომლებიც პირდაპირ სიმბოლოა სატანის. დედა იოანე მარტყავს. ეხლა მე წავედი რა და იცით რა არის ხალხო?
ესე ადვილად ნუ ფიქრობთ რომ ქრისტე თქვენ გადაგარჩენთ მარტო იმიტომ რომ აი თქვენ ცხოვრების დინებას მიყვებით სხვა რა გზა დამრჩენია მე 24 საათი მუშაობა მიწევს ვიღაცა საზღვარგარეთიდან მომწერს რაღაცა ანბანზე მელაპარაკება საზღვარგარეთ ცხოვრობ ხალხო საზღვარგარეთ ცხოვრობთ ქართული ანბანით მუშაობთ და თქვენ ქრისტეს გინდათ შეხვდეთ და საქართველოში არ ვერ ჩამოდიხართ თქვენ გინდათ რომ ქრისტეს შეხვდეთ და თქვენ გინდათ რომ საზღვარგარეთიდან მე მელაპარაკოთ აქ საქართველოში რომელი ანბანია სწორი და რომელი არა თქვენ გინდათ რომ საზღვარგარეთ სადაც ღმერთმა მოგცათ იმის საშუალება რომ დაიბადოთ ამ კურთხეულ მიწაზე და აქ იცხოვროთ თქვენ გინდათ საზღვარგარეთ რატო გინდათ იცით ჯოჯოები დაესაკუთრენ ამ მიწას და აღარ გინდათ აქ ყოფნა იმიტომ გაყარეს ჯოჯოებმა და თქვენ იმის უნარი არ აქვთ რომ ჩამოხვიდეთ და ეს ჯოჯოები გაყაროთ აქედან ხალხო ძნელია ამ ჯოჯოების გაყრა აქედან, მაგრამ უნდა გააკეთოთ. თქვენ წილი უნდა გააკეთოთ ეს. საზღვარგარეთიდან ვერავის ვერსად ვერ გაყრით. იქნებიან აქ შენი ჯოჯოები, შენ კიდე იქნები საზღვარგარეთ. შენი სამშობლო ექნება სხვას და შენ გექნება სხვისი სამშობლო, რომელსაც ემსახურები მონად. უდგახარ და ხარ რა ქვია მაგას? მონად უდგახარ სხვას. Mamona's gamo, mamona არის ფული, ფულის მბრძანებელია mamona, მაგას ვამბობ რომ mamona's ნუ ემსახურებით. Ემსახურეთ თქვენ სამშობლოს, ჩამოდით და აქ გააკეთეთ. აღდექით ამ უსამართლობის წინააღმდეგ. არ შეგიძლიათ, არ შეგიძლიათ. ხო დაბა ქრისტეს რაღაც მისტირით გამაგებინე, ქრისტეს რას მისტირით? ვერ გააიგებთ, ვერ შეხვდებით ქრისტეს თქვენ. Ვინც ქრისტეს მისტირის და მხოლოდ ტლაპოში უნდა წოლა, ვერ შეხვდებით თქო, გესმის? ქრისტეს გაწმენდილი ხალხი სჭირდება და არა ტლაპოში მწოლე არე ხალხი ტალახით შემოსილი. არ სჭირდება ქრისტეს ეგეთი ხალხი. Ვინც საქართველო განსაცდელში დატოვა, ვინც ქართული განსაცდელში დატოვა და სხვაგან წავიდა მამონას მსახურების გამო, არ სჭირდება ეგეთი ხალხი ქრისტეს. Და ქართულად რო დაიწყებს ქრისტეს საუბარს, ვერ გეცოდინება ისენა შენ, იმიტომ რომ შენ გეზარებოდა შენ ამენის გაგება და გეზარებოდა და მამონას ემსახურებოდი და სახლებს აშენებდი, როცა ქრისტე გეუბნება, ქვაზე არ დარჩებაო, ხალხო. ქვაზე არ დარჩებაო, ყველაფერი დაინგრევაო. Შენ კიდე მამონას ემსახურები და ქრისტეს მოსვლაზე ლოცულობ. რანაირად გამოვა, ე გაორებაში ხარ, ხალხო, გაორებაში. ეგ არის გაორება. გააცნობიერეთ, რომ გაორება. ეხლავე იწყება შენი გადაწყვეტილება. ეხლა, აი ამ წამს. შენ თუ ხვალისთვის გადადე და ზეგისთვის, არასდროს არ დაიწყება ეს დრო, რომ შენ გამოხვიდე მამონას ემსახურებიდან. დღესვე იწყება და ამ წამს. მაგრამ არა, ესეთი იმაში ვართ ჩვენ რა მდგომარეობაში რომ არა მე ჩემი გასაკეთებელი არ არის ეგ სხვა უნდა გააკეთო გავაკეთე მე დავიწყე გავაკეთე ავდექი და მართლაც ნულზე დავჭი მინუს 4000-ში დავჭი ხო მაგრამ მაინც ამოვედი იმიტომ რომ ამომიყვანა ღმერთმა მაგ მინუსიდან ხო და გამანულა და გამაპლიუსა ხდებით ანუ რა ვიცი მე თქვენ თუ არ დაიწყებთ ხო თუ არ გადახტებით ცივწყალში, ვერ გაიგებთ რა არის ცივწყალში გადახტომა. წავედი ხა მე და მე მგონი ყველაფერი ვთქვი ამ ემიგრანტის მესიჯის ნიადაგზე ძალიან ავენთე ისევ და გაგიმხილეთ ეხლა რაშიც არის საქმე რა ჩვენ ვერავით არ შემთხვევაში თუ ველოდეთ ჩვენ ვიღაცას ქრისტეს მოსვლას თუ ველოდეთ იმის იმედით რომ ქრისტე გადაგვარჩენს ეს ტყუილია და მცდარი ცნება არის ქრისტე ჩვენ არ გადაგვარჩენს ჩვენ ვარ გადავარჩენთ ჩვენ თავს და როდესაც ჩვენ გადარჩენილები დავხვდებით ქრისტეს მაშინ მოვა ქრისტე სხვა შემთხვევაში ქრისტე ჩვენთან არც მოვა ამიტომ გეუბნება არავინ არის ისო როდის იქნება მეორედ მოსვლაო იმიტომ რომ გელოდება ქრისტე შენ შენზია დამოკიდებული. შენ საქმეებზე არის დამოკიდებული, მოვა ქრისტე თუ არ მოვა. გისურვებს ბედნიერ დღეს.